ცენტრალური საარჩევნო კომისია საარჩევნო რეჟიმზე გადადის და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან შეხვედრებს მართავს. უკვე გაიმართა რამდენიმე შეხვედრა, სადაც შემუშავდა რეკომენდაციები ბეჭდვითი სააგიტაციო მასალების განთავსებასა და პატიმრების ინფორმირებაზე. უფრო დაძღლებით პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. ნოდარ, რა საკითხებს განიხილავენ დღეს? ცენტრალური საარჩევნო კომისია 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის 1000-ზე მეტ დამკვირვებელს ელოდება. ეს განცხადება სულ ცოტა ხნის წინ ქორთიარდ პერიოდში ცესკოს თავმჯდომარემ ზურაბ ხარატიშვილმა პარტიებთან შეხვედრაზე გააკეთა. დღევანდელ შეხვედრაზე სწორედ ცენტრალური საარჩევნო კომისიისა და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები განიხილავენ, თუ როგორ უნდა მოხდეს, მიიღებენ რეკომენდაციებს, თუ როგორ უნდა მოხდეს როგორც საერთაშორისო, ასევე ადგილობრივი დამკვირვებლების დარეგისტრირების საკითხი. აღნიშნულ შეხვედრებზე ჩვენ რეგულარულად განვიხილავთ იმ საკითხებს, რომელიც პოლიტიკური პარტიების ინტერესის საგანს წარმოადგენს წინა საარჩევნო პერიოდში საარჩევნო ადმინისტრაციასთან მიმართებაში. მაგალითისთვის, აი დღეს ჩვენ განვიხილავთ უცხოელი დამკვირვებლების რეგისტრაციის წესს, რომელიც საკმაოდ საინტერესო არის თავისი აქტუალობით. აღნიშნული წესი ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ მოხდეს ხანში უნდა მიიღოს და აი ეს პროექტი, რომელიც ჩვენ მოვაზადეთ, ჩვენ გვინდა გავაცნოთ პოლიტიკურ პარტიებს. მე დღეს მოგვიანებით არის სამთავრობო სექტორსაც გავაცნოთ და მათი შენიშნებისა და რეკომენდაციების გათვალისწინებით უკვე მივიღებთ ამ წესს. დღესვე ასევე განიხილება საკითხი დამოუკიდებელ დეპუტატთან დაკავშირებით დეპოზიტის, ასე ვთქვათ, გარკვეული თანხის დეპოზიტზე დადებისა და მისი განკარგვის საკითხთან დაკავშირებით. ანუ დამოუკიდებელი დეპუტატი ვალდებული იქნება დეპოზიტზე დადოს 5000 ლარი და თუკი უკვე არჩევნების შედეგის მიხედვით მოაგროვებს 10%, ხმების 10%, მაშინ ეს თანხა უკანობრუნდება მას. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ეს თანხა სახელმწიფო ბიუჯეტში გადაირიცხება. ცენტრალური საარჩევნო კომისია ამ შეხვედრებს რეგულარულად მართავს და მიღებულ რეკომენდაციებს შემდეგ უკვე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს აცნობს. ეს არის უკვე მერვე შეხვედრა და წინა შეხვედრებზე განისაზღვრა, ასე ვთქვათ, პატიმრების ინფორმირების საკითხი და ცესკომ მიიღო რეკომენდაცია, რომ სახალხო დამცველთან შეიქმნება კომისია, რომელიც გააკონტროლებს უკვე პენიტენციალურ სისტემაში როგორც წინა საარჩევნო, ასევე საარჩევნო პროცესებს. მადლობა ნოდარ. პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა.